მე მაქვს ვაშლი. მე მაქვს კეჩუპი. და აქ შენ გაქვს კეჩუპი. აჰა. კარგი, აბა მოდი მოხსენი თასახური. რაღაცა კეჩუპის თავსახური დაატრიალა. კაი, ოკეი, რაღაცა გავს კეჩუპს. შენ გაქვს ვაშლი, ხო? მჰმ. ოკეი, მაშინ შეგეძლია რომ დააკაკუნო? მაგიდაზე? კი. მმ. თითქოს ვაშლის ხმას გავს. ოკეი. კარგი, ესე იგი აბა კეჩუპს მოუჭირე ხელი. ვუჭერ. აბა ისე ქენი რომ გადმოვიდეს ცოტათი. აა. რაღაც ამის ხმა არ იყო და კეჩუპია? არის, არ არის? კაი, შენი ჯერია. ოკეი. შენ ვაშლი, ხო? შეგიძლია რომ ეგ ვაშლი ჩაკმიჩო? მ. რა პრობლემაა ვაშლი ჩაკმიჩო, რა პრობლემაა? ჩაკმიჩე. კი, ნამდვილად ვაშლის ხმა აქვს. ნამდვილად ვაშლის ხმა აქვს. მჰმ. კარგი. შეგიძლია რომ შეჭამო ცოტა კეჩუპი? აი. კი, რა თქმა უნდა. ოკეი, მიდი აბა. გადმომაქვს? მჰმ. მ. როგორი გემო აქვს? ცხარეა. კაი, რა აწერია კეჩუპს? კეჩუპს აწერია chili ketchup. მჰმ. ესე იგი ვაშლი. შეგიძლია რომ ვაშლი ააგდო? კი, რა პრობლემაა? ეგ რა არის? ეგ ნამდვილად ვაშლია? არაა ვაშლი, ხო? არ არის ვაშლი. მოიცა, მოიცა. მ, რა კარგი სურნელი მოდის შენგან, რაღაც კეჩუპის სუნი არ გაქვს. მ. რა ხდება? რა არის აბა? გამოიცანი. ოკეი. არ ნიშნა.